ლილოში სატელიტური თეფშების გაყიდვების აკრძალვას მთელ საქართველოში ანტენების დეფიციტი მოჰყვა. თბილისის სავაჭრო ობიექტებზე დღეს უკვე ანტენების ბოლო, მარაგს, ყიდიან, გავრცელებული ინფორმაციით ლილოს ბაზრობიდან ანტენების ყველა საბითუმო შემომტანს სატელიტური თეფშები ჩამოართვეს. გლობალ ტივის წარმომადგნელების თქმით ყველაფერი იმის წინ არის მიმართული, რომ მოსახლეობამ სატელიტური თეფშები ვერ შეიძინოს და განსხვავებული ინფორმაცია არ მიიღოს. მედიის წარმომადგენლები კი კონსტიტუციის 24 მუხლის დარღვევაზე საუბრობენ. ლილოს ბაზრობაზე ბითუმად მოვაჭრეებისთვის სატელიტური თეფშების ჩამორთმევამ ანტენების დეფიციტი შექმნა საქართველოს ბაზარზე. თბილისში, ქუთაისში, ფოცსა და ბათუმში სავაჭრო ობიექტებზე ამბობენ, რომ სატელიტური ანტენები ლილოდან ვეღარ მიაქვთ. დროებით ვერ შემოვიდათ, რა თქმა უნდა, თუ ლილოში არ იქნება თეფში, ჩვენ ვერ შემოვიდათ. ეხლა არ არის, ხო რა? ეხლა არ არის. ესაც ხონდა აღარ არის. რაც იყო შემორჩენილი ის და გლობალ ტივიში მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ქმედებით სახელმწიფო ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვას ცდილობს. კომპანიის მარკეტინგისა და განვითარების დეპარტამენტის უფროსის განცხადებით უკვე მუშავდება რეგულაციები, რომლის მიხედვითაც სატელიტური ანტენების მიმღების შემოტანის უფლება მხოლოდ სახელმწიფოსთან დაახლოებულ რამდენიმე კომპანიას ექნება. სახელმწიფომ კასრად აიღო კონტროლი იმასთან დაკავშირებით, რომ რა რაოდენობით უნდა შემოვიდეს და ვის მიერ უნდა იქნას შემოტანილი, მაგრამ ამჟამად როგორც მოხდები, არავის მიერ არ უნდა იყოს შემოტანილი და არავის მიერ არ უნდა მოხდეს არავითარი არცეთი სატელიტური თეფშის გაყიდვა. გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში მიიჩნევს, რომ სატელიტური ანტენების გაყიდვის აკრძალვით ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების უფლება იღება. აინტერესებს რა ხდება ქვეყანაში, აინტერესებს რა ხდება ქვეყნის გარეთ და ვიღაცა მუხლების კანკალიდან გამო კრძალავს სატელიტური ანტენების გაყიდვას. მგონი საკმაოდ სერიოზული საფუძველია იმისათვის, რომ სამართალდამცავი ორგანოები დაინტერესდნენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოდან სატელიტური ანტენებით სომხეთი და აზერბაიჯანიც მარაგდება. გლობალ ტივიში ამბობენ, რომ მალე ანტენების დეფიციტი ამ ქვეყნებშიც დაიწყება.